Ipic, utas gza gada adgilebistui sahipatua. Socialur kselshi vrceldeba foto masala sada chansrom. Sashis gzas mitis masa gamutslili aqs da dazgebulia mezruli protsesebi. Manam sanam saptqis prevencia jer kidev sheidzleba turizmis sektori khelisuflebas moutsodebs. Reagireba droulad moaxtinos. Naniko Sisoadze mushaobs temaze da akhla is ganaktsobs saubars kismet Naniko. Diagnoza teatres tildan urcel debat jutas damakavshire beligzis monakvetis concretul daziane bishesa pe informatia social urcelshi dam concretul potomasalas da informatia savcele ben isadamene biromle bice titkmis qovoldghiurat gada adildebian turisturi sezonis ganmavlobashi am gzaze da maqurebeli zalyan kargat gakhedavs am gavrcelebul potomasalashi rom faktobrivat gzis saval natsils aks gamutslili konkretulad და რაღაც მასა მიწისა ხოლო ზემოთ არის დაწყებული უკვე მეწყრული პროცესები, რაც მათი შეფასებით არის ძალიან საგანგაშო და კიდევ წყვებიან ჩვენთან ინტერვიუში ტურისტული სექტორის წარმომადგენლები, რომ მაშინ როდესაც ისინი მიემართებიან ჯუთისკენ და გადაყავთ ტურისტები, ხშირ შემთხვევაში ამ მონაკვეთში ჩერდებიან და სწორედ ფეხით ურჩევენ ტურისტებს გადაადგილებას. ბუნებრივია, ეს დისკომფორტს იწვევს ტურისტებში, თუმცა ამბობენ გიდები, რომ ეს ერთგვარად უსაფრთხოების ზომები არის მათი მხრიდან მიღებული, ვინაიდან არ იციან რა დროს შეიძლება ჩამოიშალოს ეს კონკრეტული გზის მონაკვეთი. თანაღმულიველია ეს ფაქტობრივად და ძალიან მალე შეიძლება ძალიან ბევრი თუ ეტრაგედია დატრიალდეს, როგორც მოხდა რაჭაში. ტურისტები, ჩვენი მეგობრები, გიდები, ვინც არიან, აჩერებენ მანქანას, ცოტა უკმაყოფილებას გამოთქვამენ ტურისტები მაგ ყველაფერზე, მაგრამ ფეხით გადაყავთ და ფეხით მიყავთ ადგილამდე, ჯუთამდე, მე მეხუთე სეზონამდე. Ik man kan idgas ulav zo bevri riskaps da es riskis faktori rodisa gamotsas katsmo arisis imito ro gzis na savali natsili aris kvesh gamotsrili miza dabla aris zalyan didi khevi dinare da magla natsqebulia protsesi ukve metsqeris sasrapots zomebes aghebi tu araketeben is manits gaketo ro chakhergon gzad da nu avis gaatareben da gamoushveben ro ragas incidenti ar mokhdes საქოე ჯუთამდე 2 კილომეტრით ადრე არის ჩაშლილი გზა სამწუხაროდ ტურისტები როცა მიყვავს ვაჩერებთ მან მარშრუტებს ფეხით გადაყავს იმიტომ რომ მანქანებით ზოგი მაინც რისკავს და გადადის ჩვენ ვერ რისკავთ იმიტომ რომ მართალია უკმაყოფილებაა ხოლმე ტურისტების მხრიდან მაგრამ რაღაც უსაფრთხოების თვალსაზრისით ნამდვილად არ არის უსაფრთხო ვაიდა უცებ ჩაიშალოს და ტრაგედია დატრიალდეს არ ვიცი სამწუხაროდ ეს გზა კაიხანია ესე ამ სეზონზე და პატრონი არ ყავს. Turismul sectorul este armonizat cu lepi, am bubuit rom, jutis congratulat, es monacueti, da, hlobit, oricelia, sorry, da, am dugomare obașe, mi-o haidau, da, mi-sa, sectorul este helisul plebara, prsak, este psi, mi-sa, tu istrom congratulat, es gzis monacueti, și ja, kai tostok, ovul celulor, tu prosahi, pa tohte, ba es gza, holu experte, bi am bubuit rom, zogadat, cartul i-o cnebis politicaris, mi-o martuli, imisken rom, corupție, uli gzebit, schodes cu samu șaobi, azarmos, macioris, gzis reabilitatio samu șaobi, ședegat, e gza, claudazian, ბული იყოს და მხოლოდ ქართული ოცნების ჩინოვნიკები და კონკრეტული კომპანიები გამდიდრდნენ ამ ფულით და ამის მაგალითად არაერთი პროექტი მოყავთ, მათ შორის რიკოთის გვირაბის სარეაბილიტაციო სამუშაოები, ჩვენ ყველამ ვიცით, რომ არაერთხელ ჩამოიშალა ეს გვირაბი და რეალურად აქ ჩამოწვა არაერთხელ მეწყერი, რამაც გადაადგილება შეაფერხა და სწორედ ექსპერტები მიანიშნებენ იმაზე, რომ დაზოგილი თანხები კორუფციაზე მიანიშნებს და ნაცვლად იმისა, რომ ხელისუფლებამ ადამიანების უსაფრთხოებაზე იზრუნოს, მხოლოდ საკუთარ კეთილდღეობაზე ფიქრობს. Დღეს საქართველოს გზების ნებისმიერ მიმართულებაზე არის პრობლემა. ეს არის დასავლეთ-აღმოსავლეთ დამაკავშირებელი გზა, ანუ რიკოთის უღელტეხილზე დღემდე გრაფიკით მოძრაობთ. ეს არის სამტრედია-გრიგოლეთის მონაკვეთი, რომელიც 10 წელია შენდება და დღემდე არ არის აშენებული და ანუ პორტთან სწრაფად მისასვლელი გზა არ აქვს. ტურისტულ მიმართულებით ეს იქნება ყაზბეგის მიმართულება, ეს იქნება ფშავი-ომალოს მიმართულება. ყველგან პრობლემა არის, იმიტომ რომ ქართული ოცნების ხელისუფლება თავს ვერ ართმევს საქართველოში გზების ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას, იმიტომ რომ ყველგან არის კორუფცია, იმიტომ რომ ტენდერები ცხადდება დაგვიანებით, ცდილობენ მოარგონ ისეთ კომპანიებს, რომლებიც არიან მათთან აფილირებული და ფულს მიიტანენ ქართულ ოცნებაში. ქართული ოცნების მართველობისთვის, ბიძინა ივანიშვილის ოლიგარქიული კლანის პირამიდისთვის არის კორუფციული და მათი პირადი ინტერესები, რომელიც აგებულია ხოლოდ და ხოლოდ მათ პირად კეთილდღეობაზე, ძალაუფლების შენარჩუნებაზე და იმ პროექტებზე, რომელიც უშუალოდ მათ ინტერესებში შედის.
და არა სახელმწიფოს ინტერესებში, ადამიანების უსაფრთხოების და ადამიანების ჯანმრთელობის ინტერესებში. Ამის ნათელი დადასტურება არის ჯუთაში მდგომარეობა, რომელიც უკავშირდება საავტომობილო გზას. Rodis mohteba jutas sahipato gzis monakvetis reabilitatsia am sagetsan dakavshirebit ofitsialuri utsqebebi pasuxs jerjerobit arkutsemen rat shekheba tavad gamutsxadebul tenderebs chven teli dghia vtsilobt rom moviqliot aris tu ara raime sareabilitatsio samushaobi konkretulad am gzis monakvetan dakavshirebit dagegmili tumtsa ofitsialur tsqaroebshi amasan dakavshirebit informatsia jerjerobit ar vtseldeba.